საქართველოს ევაკუაცია უკრაინიდან. მოქალაქეები 4 სხვადასხვა რეგიონიდან ლვოვში ჩადიან. დღეს გაემგზავრება 50-მდე ადამიანი. გვეხმარებით მაქსიმალურად ვთქვით, რომ მშვიდობიანად თავაგდოთ სამშობლოში. კურიერი უკრაინიდან, ბექა პატურაშვილის და ტატო კახიძის პირდაპირ ჩართვა ლვოვიდან. ომის მე-11 დღე უკრაინაში. ჩაშლილი შეთანხმება და გაუქმებული ჰუმანიტარული დერეფანი. დაღუპული ბავშვები და მშვიდობიანი მოქალაქეები. საოკუპაციო ძალები სამოქალაქო ობიექტებს ბომბავენ და მოსახლეობას ესვრიან. მწვანე დერეფანი კიდევ ერთხელ დაარღვიეს რუსეთის ფედერაციის ჯარებმა. გახსნეს ცეცხლი იმ ადგილების მიმართულებით, საიდანაც ხალხი უნდა გამოსული. ზელენსკი დასავლეთ ცის ჩაკეტვას სთხოვს და საერთაშორისო საზოგადოებას პასუხისმგებლობას აკისრებს. თუმცა არ გააკეთებთ, მაშინ მიჩნდება აზრი, რომ თქვენს გინდათ ჩვენ დააქვეყნოთ. დღეიდან ეს როგორც დასავლელი ლიდერების, ასევე საერთაშორისო პოლიტიკოსების პასუხისმგებლობაცაა. დასავლეთი კი ახალ სანქციებზე მუშაობს და დახმარების სხვადასხვა ფორმას განიხილავს. ადმინისტრაციამ მიმართა კონგრესს 2.75 მილიარდი დოლარის გამოსაყოფად, რათა დააკმაყოფილოს უკრაინის მოსახლეობა. შეესრულებს უარა ისრაელის შუამავლის როლს მოსკოვსა და კიევს შორის. ქვეყნის პრემიერ-მინისტრის შეთავაზება. ისრაელს აქვს მორალური ვალდებულება შუამავალი იყოს მოსკოვსა და კიევს შორის. საღამშიდობის აღურებთ კურიერს 9 საათზე თამარ ურუშაძესთან ერთად. დღეს ომის მე-11 დღეა. უკრაინაში უკიდურესად რთული ვითარებაა, თუმცა ქვეყნის არმია საოკუპაციო ძალების თავდასხმებს იგერიებს. იბომბება ქალაქები, სოფლები, სამოქალაქო და სტრატეგიული ობიექტები, იღუპებიან ბავშვები. იზრდება იმ მოქალაქეების რიცხვი, რომლებიც ქვეყანას ტოვებენ. ევაკუირებულთა შორის არიან საქართველოს მოქალაქეებიც, რომლებიც ქვეყნის სხვადასხვა რეგიონიდან ლვოვში ჩადიან და საქართველოს საკონსულოს დახმარებით პოლონეთის გავლით სამშობლოში ბრუნდებიან. კურიერი უკრაინიდან ლვოვში მუშაობს ჩვენი გადამღები ჯგუფი. ბექა პატურაშვილი და ტატო კახიძე აშუქებენ მოვლენებს. სწორედ ბექა პატურაშვილის ჩაგორთება ახლა პირდაპირ ეთერში. ბექა, რა ვითარება ქალაქში იქ, სადაც თქვენ მთელი დღის განმავლობაში მუშაობთ? ქალაქში პერიოდულად ისმის განგაშის სიგნალის ხმა, რა დროსაც მოქალაქეები იძულებულები არიან, რომ თავი უსაფრთხო ადგილებს შეაფარონ. არ არის დაბომბვები, თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ უსაფრთხოების თვალსაზრისით არის ყურადღება მოდუნებული. პირიქით, ყოველდღიურად უფრო და უფრო იზრდება უსაფრთხოების ზომები, უფრო და უფრო მეტი პატრული გადაადგილდება ქალაქის ქუჩებში და ძალიან ბევრი სამხედრო, რომელიც ამოწმებს ყველას. გარდა ამისა, ბუნებრივია, აქაც არის საომარი მდგომარეობა და მოქმედებს კომენდანტის საათი და სულ ცოტა ხანში ამოქმედდება ეს დადგენილი ლიმიტი დროის. ამის შემდეგ უკვე მოქალაქეებს მოუწევთ, რომ უბრალოდ იყვნენ სახლში და განგაშის სიგნალის შემთხვევაში თავი შეაფარონ უსაფრთხო ადგილებს. რაც შეეხება ამ ქალაქის ფუნქციას, ლვოვმა შეიძინა ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ჰუმანიტარული ცენტრის ფუნქცია მთელი ამ დღეების განმავლობაში. ახლა ჩვენ ვიმყოფებით ქალაქის რკინიგზის მთავარ სადგურზე და ეს არის, არ ვიცი როგორ გითხრათ, ძალიან ბევრი ემოციების თავშეყრის ადგილი. ძალიან ბევრი ემოციების სიხარულის ერთის მხრივ იმ ადამიანების, რომლებიც ჩამოდიან უკრაინის აღმოსავლეთ ნაწილიდან მაგალითად და აქ უკვე შედარებით უსაფრთხოდ გრძნობენ თავს. მართალია მათ არიციან ჯერ სად გაგრძელდება მათი ცხოვრება, როგორ გადაკვეთენ საზღვარს და სად იქნებიან იმ დროის განმავლობაში, ვიდრე მათი სახლების ბედი გაირკვევა და იმ კითხვას გაეცემა პასუხი, შეძლებენ თუ არა საკუთარ სახლებში დაბრუნებას, თუმცა არიან მშვიდად უკვე, რადგან გამოასწრეს ბომბებს. თუმცა მეორე მხარეს არის კიდევ სხვა ადამიანების ჯგუფები, რომლებიც უკვე გამოვიდნენ სამშვიდობოს და ახლა უკვე ცდილობენ, რომ გააღწიონ ქვეყნის გარეთ და თავშესაფარი იპოვონ ძირითადად პოლონეთში. პოლონეთი არის სწორედ მთავარი მიმღები ტოლვილთა ნაკადის. ჩვენ გადავიღეთ დღეს არაერთი ემოციური კადრი ლვოვის რკინიგზის ცენტრალურ სადგურზე. მშვიდობის სიმბოლო არის არა მხოლოდ როიალზე დატანილი ნიშანი, არამედ ომის დროს გაჟღერებული მუსიკაც. მშვიდობის სურვილზე მიანიშნებს საკუთარ თავში აღმოჩენილი ძალა, რომ მაშინ, როდესაც რამდენიმე კილომეტრში ქალაქები იბომბება, შეძლო კლავიშზე დაკვრა და იფიქრო იმ ადამიანების განწყობაზე, ვინც იძულებით ტოვებს სახლებს, მშობლიურ მიწას და ოჯახის წევრებს. მე მინდა, რომ ადამიანებს მივცე იმედი და ვუთხრა, რომ ყველაფერი იქნება კარგად. მე ამის მჯერად აქ, სწორედ ამიტომ.
კინიგზის სადგურში ასობით ადამიანი მცირე ხელბარგით ხელში ტოვებს ქვეყანას. მატარებელი ძალიან მალე უკვე ვერავინ მოთვლის მერამდენე რეის შეასრულებს. ბავშვების სახეზე შემორჩენილი ღიმილი დარჩენილებს აძლევს გამარჯვების მოტივაციას. Აქ ხალხსაც და მატარებლებსაც აქვს მხოლოდ ორი მიმართულება, ეს არის ომიდან და მშვიდობისკენ. Ნაწილი ომიდან აღმოსავლეთის რეგიონებიდან და ქალაქებიდან ჩამოვიდა ლვოვში, ნაწილი კი ცდილობს, რომ ახლა პოლონეთის საზღვარი გადაკვეთოს. Lvovi დღეს უკრაინაში ერთ-ერთი ყველაზე მშვიდი ქალაქია, რომელზეც რუს აგრესორებს არც საჰაერო და არც სახმელეთო შეტევა არ განუხორციელებიათ. დაბომბილი ქალაქებიდან საკუთარ ქვეყანაში დევნილად ქცეული ქალები და ბავშვები სწორედ აქ ჩამოდიან. Ჩვენ ვართ ხარკოვიდან, იქ ყველაფერი დაიბომბა, აღარაფერი შემოქრჩა, აღარ გვაქვს სახლი, არც კი ვიცით საით უნდა წავიდეთ. უკრაინის გარდა სხვაგან არავინ გყავს. სად უნდა წავიდეთ, არ ჩვენ ვიცით. მძიმე ბრძოლა გამოვიარეთ და მხოლოდ ის ვიცით, რომ სადღაც უნდა გავიქცეთ. ჩვენ მთელი ოჯახით წამოვედით აქ, არ ვიცით სად, მაგრამ სადაც შესაძლებელი იქნება, უნდა მოვახერხოთ საზღვრის გადაკვეთა. ვინც ახლა ჩამოვიდა ლვოვში, შეიძლება ითქვას, რომ მათ სანახევროდ უკვე გამოაღწიეს სამშვიდობოზე და ელოდებიან შემდეგ ეტაპს, ვინც მიდის ახლა რკინიგზის სადგურისკენ, მათი ამოცანა საზღვრის გადაკვეთა და პოლონეთში გადასვლა. ლვოვში ჩამოდიან სხვა ქვეყნებიდანაც, მაგალითად რუმინეთიდან, კანადიდან, ჩამოდიან, რომ დაეხმარონ უკრაინელებს. ჩვენ აქ ვართ, რომ დავეხმაროთ უკრაინელებს. უკვე სამი დღეა ლვოვში ვარ და რაც შეგვიძლია, ყველაფერს ვაკეთებთ. თუ იარაღი გვექნება, მზად ვართ, რომ რუსი აგრესორების წინააღმდეგაც ვიბრძოლოთ. ლვოვი არის ერთგვარი დერეფანი, ადგილი, რომელიც გადარჩენის შანსია. თუმცა ქალაქში ადამიანების განწყობა დაბრუნების იმედია. მათი რწმენა იმავე გზით უკან დაბრუნებაა სამშობლოში. Თქვენ ახლა ნახეთ, თუ რა ხდება ლვოვის რკინიგზის ცენტრალურ სადგურზე, თუმცა უნდა ითქვას, რომ სარკინიგზო ტრანსპორტი არ არის ერთადერთი საშუალება, რომლითაც 10,000-ობით ადამიანი ყოველდღიურად ცდილობს ქვეყნიდან გასვლას. ასევე აქტიურად არის დატვირთული სახმელეთო ტრანსპორტი, ვთქვათ, ავტობუსები, მანქანები, ვისაც როგორ შეუძლია, და ამაზეც არაერთხელ ჰქონდა ჩვენ საუბარი, მათ შორის ვინც ცდილობს კიევიდან თუ სხვა ქალაქებიდან გამოსვლას და პოლონეთში გადასვლას თუ სხვა ქვეყნებში, ბუნებრივი არიან საქართველოს მოქალაქეებიც. დღეს არის მნიშვნელოვანი დღე ამ თვალსაზრისით. საკონსულოს და საელჩოს ორგანიზებით დაინიშნა სპეციალური რეისები. დღეს დილით ჩვენ გადავიღეთ ერთ-ერთი პირველი ასეთი რეისი, რომლითაც დაახლოებით 50 საქართველოს მოქალაქე გადაიყვანეს პოლონეთის ტერიტორიაზე. ავტობუსები იმოძრავებენ ყოველდღიურად ჩვენ უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე, თუმცაც ამ ეტაპზე თავშევიკავებთ ზუსტი ლოკაციების დასახელებისგან, თუმცა საელჩოს აქვს გახსნილი ცხელი ხაზი და დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ, რომ ზუსტი ინფორმაცია მიიღონ, თუ როდის, რა დროს და რა მიმართულებით სრულდება ავტობუსით რეისები საქართველოს მოქალაქეებისთვის. ეს ჩვენი მოქალაქეები არის ნაწილობრივ კიევიდან ჩამოსული, ნაწილი ხარკოვი, დნეპრი, არის ჟიტომირის ოლქიდან ჩამოსულები, დაახლოებით დღეს გაემგზავრება 50-მდე ადამიანი. ვეხმარებით მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მშვიდობიანად თავაბრუნოთ სამშობლოში. დღეს გადავლენ ესენია პოლონეთის საზღვარს და იქიდან უკვე სამშვიდობოს გაემგზავრებიან საქართველოში. ჯერჯერობით არის 4 დღეზე დაგეგმილი, ვითარებიდან გამომდინარე შესაძლოა, რომ გაგრძელდეს ეს, რა თქმა უნდა, დღეების რაოდენობა და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ რაც შეიძლება მეტი ჩვენი მოქალაქე გამომგზავროთ სამშობლოში მშვიდობიანად. საღაც 9 საათზე საღამოს უკვე სიმშვიდე იყო ყველაფერი, ვემზადებოდით გასასვლელად, ხალხი სავსე იყო და ეგრევე დაბომბა მოხდა, პანიკა. მაგრამ რაც გადავრჩით, რა ახლოს, ძალიან ახლოს არ იყო, დაახლოებით საქართველოს საელჩოს ტერიტორიაზე იყო. თანამშრომლები ციყვნენ, ისინი ყველა კიევში არიან ჯერჯერობით და სხვებზე არ მაქვს ინფორმაცია. ქართველებს, ვისაც ვიცნობდი კიევში, ვისაც ვიცი, ყველა ჯერჯერობით უკრაინის ტერიტორიაზე, ანუ ვერ გააღწიეს. სირენები ჩაერთო პირველად, ძალიან შეგვეშინდა, მე ერთი კვირის განმავლობაში ასე თუ ისე შევეჩვიეთ. ანუ სირენები იყო, სულ ბომბავდნენ, ბოლო დღეს გუშინ წინ რომ წამოედით, დილიდან იყო ალბათ დაახლოებით 1:20 დარტყმა იყო, თუ რა ვიცი, ხმა ისმოდა. ატა ყურადღებით იყავი რა არ მესმის.
Omis დაწყებიდან მე-11 დღეა და მთელი ამ დროის განმავლობაში ასობით ათასმა უკრაინელმა თუ სხვა ქვეყნის მოქალაქემ, რომელიც უკრაინაში ცხოვრობს, დატოვა უკვე ქვეყანა და ჩვენ სწორედ ამის მომსწრენი ვართ. Ახლაც ჩვენ ზურგს უკანაც გადაადგილდებიან ადამიანები, რომლებიც სწორედ ამ პროცესში არიან. Მათ მიატოვეს საკუთარი სახლები და არიციან სად მიდიან. Თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ ძირითადად ბუნებრივია ვსაუბრობთ მხოლოდ ქალებზე, ბავშვებზე და მოხუცებზე. Აქ მოყავთ მამაკაცებს საკუთარი ოჯახის წევრები და შემდეგ ბრუნდებიან თავისივე ქალაქებში იმისთვის, რომ ხშირ შემთხვევაში ჩაეწერონ რეზერვში, აიღონ ხელში იარაღი და თუ ეს არ შეუძლიათ, სხვა მხრივ დაეხმარონ თანამოქალაქეებს და არმიასაც შეუწყონ ხელი თუნდაც მომარაგების თვალსაზრისით. აქ აქვე უნდა ითქვას, რომ არის ისეთი შემთხვევებიც, როდესაც პირიქით ჩამოდიან მებრძოლები, უცხოელები და ისინი მზად არიან გაწევრიანდნენ მოხალისეთა რიგებში. Მადლობა ბექა, ეს იყო ბექა პატორაშვილი, რომელიც უკვე რამდენიმე დღეა უკრაინიდან გვაწვდის ბოლო ინფორმაციას. Ჩვენ ტოლულების თემას რამდენიმე წუთში ისევ დაუბრუნდებით და მოგიყვებით მათ ისტორიებს, როგორ დატოვა უკვე 1.500.000-ზე მეტმა ადამიანმა იძულებით საკუთარი სამშობლო. Ახლა კი გავიგოთ, რას ნახავთ კურიერის სპეციალურ გამოშვებაში, რომელიც ზუსტად 10 საათზე დაიწყება. Სანდრო კაჭახიძე და ავთო გვასალია უკვე ემზადებიან საგანგებო ეთერისთვის. Სანდრო კაჭახიძე, ჩაგორთობა გადაცემის ანონსით. Სანდრო, საღამომშვიდობისა. Საღამომშვიდობისა, თამარ, ბუნებრივია, ჩვენ დღესაც ვსაუბრობთ რუსეთ-უკრაინის ომზე, ხვალ მოლაპარაკებათა მესამე რაუნდია, შესაბამისად კურიერის საგანგებო ეთერში განვიხილავთ დიალოგის პერსპექტივებს, ასევე მოგიყვებით, რატომ ცდილობს შუამავლის როლის მორგებას ისრაელი. Ტრადიციულად გვექნება პირდაპირი ჩართვები კონფლიქტის ზონიდან, რუკასთან გავაანალიზებთ რუსული ინტერვენციის ბოლო 24 საათის შედეგებს, ასევე ჩაგვერთვება კიევში მომუშავე ქართული ექიმი და ის უფრო კარგად აღვიწერს იქ არსებულ მდგომარეობას. Გარდა ამისა, დღესაც ვისაუბრებთ მიგრანტებზე და მათ საჭიროებებზე, დასავლურ სანქციებზე და საგადასახადო გიგანტი კომპანიების ბოიკოტზე. Ასევე გიჩვენებთ ომამდე და ომის შემდეგ ფოტოკოლაჟს უკრაინიდან, ასე რომ დაგველოდეთ ჩვენ ეთერს ვიწყებთ ზუსტად 10 საათზე. დიდი მადლობა, წარმატებული ეთერი, ეს იყო სანდრო კაჭახიძე. Ხვალ უკრაინასა და რუსეთს შორის მოლაპარაკებების მესამე რაუნდი უნდა გაიმართოს. ინფორმაცია სადასტურებს ორივე მხარე. Ამის შემდეგ გახდება ცნობილი, შედგება თუ არა პუტინის ზელენსკის შეხვედრა ანკარაში. ერდოღანი ორივე მხარეს ესაუბრა და როგორც ამბობს, დიალოგისთვის ორივე მზად არის. Თუმცა მთავარი კითხვა რა შეიძლება გახდეს წინაპირობა იმ ფონზე, რომ რუსეთი ულტიმატუმს არ ცვლის და არც გაჩერებას აპირებს. დღეს მოსკოვმა ისევ დაარღვია ყველა შეთანხმება და არც ერთ ქალაქში არ გახსნა ჰუმანიტარული დერეფანი. Რამდენიმე საათი ცეცხლის შეწყვეტის შესახებ მიღწეული შეთანხმება ისევ ჭურვებმა და სროლამდე არღვია. Მარიამ შანშიაშვილია კურიერის პირდაპირ ეთერში. მარიამ, რა პერსპექტივა აქვს ამ დიალოგს, როგორია მოლოდინი? Დღეს ყველაფერი მზად იყო მარიუპოლიდან მოსახლეობის გამოსაყვანად, თუმცა მოულოდნელად საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა ცეცხლი გახსნეს. კრემლმა პირობა ამჯერადაც დაარღვია და ახლა მოსახლეობა, რომელიც უკრაინის ქალაქებში რჩება, კვლავ ჰუმანიტარული დერეფნების გახსნის მოლოდინშია. მოლაპარაკებებმა კი ომში ჩართული მხარეების ლიდერები შესაძლოა თურქეთამდეც მიიყვანოს. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. ომზე შემზარავ ისტორიებს კი დღესაც ვისმენდით. პუტინი დღესაც ამტკიცებდა, რომ მისი ჭურვები მშვიდობიან მოქალაქეებს არ კლავს. Მაშინ, როდესაც მარიუპოლიდან ქალები, ბავშვები და მოხუცები უნდა გაიყვანათ, რუსმა ოკუპანტებმა ცეცხლი გახსნეს. Პირობა კრემლმა ამჯერადაც დაარღვია. დილიდან მზადდებოდა მოსახლეობის უსაფრთხოდ გაყვანის სპეციალური გეგმა, თუმცა ჰუმანიტარული დერეფანი უკვე მეორედ ჩაიშალა. მოსახლეობა, რომელიც ახლა ბომბებს სარდაფებში ემალება, მთელ მსოფლიოს დახმარებას თხოვს და კონფლიქტის ზონიდან გაყვანას ითხოვს. კორიდორი ჩაიშალა გუშინაც, როდესაც რუსეთის მხრიდან ქალაქის დაბომბვა განახლდა. გახსნეს ცეცხლი იმ ადგილების მიმართულებით, წაიდანაც ხალხი უნდა გამოსულიყო. სამართალდამცველებს მოუწოდებ, მივიდნენ იმ ადგილებთან, სადაც ადამიანები თავსაფარებენ, რათა ისინი გარეთ არ გამოვიდნენ. ქუჩაში გადაადგილება უსაფრთხო არ არის. ქალაქიდან ვერც დაღუპულების გამოყვანა ხერხდება, ქალაქის ჰუმანიტარული კატასტროფის ზღვარზეა. უკვე მე-5 დღეა არ არის ელექტროენერგია, მოსახლეობას არ აქვს გათბობა და არ მიეწოდება წყალი. ხალხი ვერ გამოდის ვერც ქალაქ ხარკოვიდან, სადაც ოკუპანტებმა ომის დაწყებიდან დღემდე 200-მდე ადამიანი მოკლეს, მათ შორის 5 ბავშვია.
Კიდევ უფრო მძიმე ადამიანური ისტორიები ომსა და რუსული აგრესიის სისასტიკეზე. Ექიმებმა 18 თვის ბავშვის გადარჩენა ვერ შეძლეს. Პატარა მარიუპოლში აფეთქების დროს მძიმე დაშავდა და საავადმყოფოში მშობლებმა მიიყვანეს. Რუსმა ოკუპანტებმა მშვიდობიან მოსახლეობას კიევის შემოგარენში ნაღმწყორცნებიდან მაშინ გაუხსნეს ცეცხლი, როდესაც ისინი უკვე ქალაქის გასასვლელთან იყვნენ და ევაკუაცია მიმდინარეობდა. Არის მსხვერპლი. Ცელდება ინფორმაცია, რომ რუსმა სამხედროებმა ამ დროს მოკლეს ქალი 4 შულთან ერთად. Харკოვში სიტუაცია მარტივი არ არის. Თქვენ ხედავთ აგრესიას რუსი სამხედროების მხრიდან. Მათი ძალების დიდი ნაწილია კონცენტრირებული ხარკოვის სიახლოვეს. Მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მებრძოლები ნამდვილი გმირები არიან, რომლებიც მათ თავდასხმებს აკავებენ. Მუდმივად მიდის დაბომბების საცხოვრებელი სახლების, იქ სადაც სამხედრო ინფრასტრუქტურა არ არის. Საოკუპაციო ძალები ბომბებს გრადის ტიპის სარაკეტო სისტემებიდან ისვრიან. Მიმდინარეობს საარტილერიო თავდასხმა. Პუტინის შეშლილი პარანოიკია. Დაბომბილ ჩერნიგოვს ვეღარ ვცნობ. Volodymyr Zelensky დასავლეთ სწრაფი რეაგირებისკენ მოუწოდებს უკრაინის მეექვსე პრეზიდენტი ღიად ეუბნება მსოფლიო ლიდერებს, რომ ეს მხოლოდ უკრაინის ომი არ არის და ახლა მთელი ევროპის უსაფრთხოების ბედი წყდება კიევში. Საერთაშორისო საზოგადოებას ისევ მოუწოდებს, რომ დაეხმაროს მოსახლეობის ევაკუაციაში. Ucrainelebo, agresorebi ori dghia ambobeln rom humanitarul koridors tavs ar daeskhmebian da mshvidobian mokalakeebs. Baushvebs, khalebsa da mokhutsebs konflikturi regionebis mshvidobit datovebis sashualebas mitsemen. Magram es ar khdeba. Rusetis tsentralurma khebisuplebam unda gaigos rom es dgheebi, es saatebi da tsamebi dghes khval da momavalshi ari zalyan mishnelovani. Isini esrian mshvidobian mokalakeebs. Tken unda gaigot, tken ukrainelebi vart, tken gvinda samshoblo da ar davtmot. Რუსეთის ხელისუფლებისთვის ეს წარმოუდგენელია, რადგან ჩვენ უკრაინელები პატრიოტები ვართ, მაგრამ თქვენ ამას ვერ მიხვდებით. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ისინი ოდესის დასაბომბად ემზადებიან. ემზადებიან ისევ მშვიდობიანი მოსახლეობის დასახოცად. მწვანე კორიდორების გახსნა ეს უკრაინული მხარის მთავარი მოთხოვნა იყო სამშვიდობო მოლაპარაკებების მეორე რაუნდზე. ერთი მაგიდის გარშემო დაპირისპირებული მხარეები ხვალ მესამედ ისევ დასხდებიან. Ადგილი ამ დრომდე გასაიდუმლოებულია. ევროპული ომის ბედზე საუბარმა ომში ჩართული მხარეები შესაძლოა თურქეთამდეც მიიყვანოს და საქმეში უკვე პირველი პირებით ჩაერთონ. ვოლოდიმირ ზელენსკი მზად არის ჩავიდეს სტამბოლში ან ანკარაში და პირადად შეხვდეს ვლადიმერ პუტინს. Vladimir Putin. Დადუნდა ვიყოთ რუსეთის ოკუპაციისგან არა მხოლოდ უკრაინის ტერიტორიების გასათავისუფლებლად, არამედ მთლიანად რუსეთის საფრთხის ნიველირებისთვის პუტინის დიქტატურის სახით. Ერთადერთი გზა ომის საშინელების შესაჩერებლად ეს არის პუტინის შეჩერება. თავისუფლება ეს არის ჩვენი უმაღლესი ფასეულობა და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ გასამარჯვებლად. Moscovis arts romis paps jera kremts axsenebs rom Ukrainis krizisi aris ara samkhedro operatsia aramet omi humanitaruli derepnis gaxsnisken pap Franciske Rusetis lideris jer kidev gasul kviras moutsodebda. Ბავშვები, ქალები, მოხუცები იმ ქალაქებიდან გამოსვლას ამ დრომდე ცდილობენ, რომელიც სარაკეტო თავდასხმების სამიზნეა და სადაც დარჩენა ახლა სიკვდილის ტოლფასია. ვისაც შეუძლია ქვეყანას ტოვებს, ყოველდღიურად იზრდება დაღუპულებისა და დაშავებულების რიცხვი. ოკუპანტები მშვიდობიან მოქალაქეებს ქუჩებში ესვრიან. გადარჩენილები ბომბებს თავშესაფრებში ემალებიან და ომის დასრულებას აქელოდებიან. Ომის დაწყებიდან დღემდე რუსულ აგრესიას 28 ბავშვი ემსხვერპლა, დაიჭრა 64. დღეს ორი არასრულწლოვანი დაიღუპა ქალაქ ირპენში, ზუსტად მაშინ, როცა ოჯახი ქალაქს ტოვებდა. მათ საოკუპაციო ძალებმა ცეცხლი გაუხსნეს. კალინოვკაში კი ოკუპანტებმა ორი ბავშვი დედასთან ერთად მოკლეს. დაიბომბა ვინიცა, სრულად არის განადგურებული აეროპორტი ქალაქთან ახლოს. ოკუპანტების სამიზნე გახდა სამხედრო ნაწილიც. ზელენსკი დასავლეთ ცის ჩაკეტვას თხოვს და საერთაშორისო საზოგადოებას პასუხისმგებლობას აკისრებს. თუ ამას არ გააკეთებთ, მიჩნდება აზრი, რომ თქვენს გინდათ ჩვენ დაგხოცონ. დღეიდან ეს როგორც დასავლელი ლიდერების, ასევე საერთაშორისო პოლიტიკოსების პასუხისმგებლობაც არის, განცხადა უკრაინის პრეზიდენტმა. 200 000 საღამოს სარაკეტო თავდასხმა მოხდა ვინიცაში. ოკუპანტებმა აეროპორტი დაბომბეს. შეტევიდან რამდენიმე წუთში კიდევ ერთი მიმართვა გაავრცელა უკრაინის პრეზიდენტმა. ვოლოდიმირ ზელენსკიმ მოსახლეობა გააფრთხილა, რომ იგეგმება ოდესის დაბომბვაც. უკრაინის პრეზიდენტი დასავლეთს უკრაინის ცის ჩაკეტვისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდებს.
Saraketo taudasma mohta vinitsaze. Aeroporti dabombes okupantebma agresorma rusebma okupantebi archerdebian. Bombaven aeroportebs, mishnelovan samokhalako infrastrukturas. Khotsave mshvidobian mokhalakeebs. Shemochrili arian Ukrainis territoriaze. Rusebi chveni infrastrukturisa da tskhovrebis ganadgurebas, romelsats chven da chveni tsinaprebi vashenebdit agzeleben. Ramdenime dghia vimeorebt rom rusuli raketebisa da aviatsiistvis Ukrainis tsa chaiketos. Shekmenit humanitaruli დერეფნები, ჩვენ ადამიანები ვართ და ჩვენი დაცვა თქვენი მოვალეობა. Თუ ამას არ გააკეთებთ ან თავის დასაცავად თვითმფრინავებს არ გადმოგცემთ, მაშინ მიჩნდება აზრი, რომ თქვენს გინდათ ჩვენ დაგხოცონ. დღეიდან ეს როგორც დასავლელი ლიდერების, ასევე საერთაშორისო პოლიტიკოსების პასუხისმგებლობაცაა. Უკვე მე-11 დღეა რუსეთი უკრაინაში შეიჭრა. ამ ხნის განმავლობაში ყველაზე ცხელ წერტილად ხარკოვი რჩება. ქალაქზე საარტილერიო, სარაკეტო და საჰაერო დაბომბვები არ წყდება. Ამის მიუხედავად ოკუპანტებმა ტერიტორიის დაკავება ვერ მოახერხეს და ოლქს ისევ უკრაინელი სამხედროები აკონტროლებენ. Შეტაკებების შედეგად თითქმის სრულად განადგურდა ინფრასტრუქტურა და დაშავდა ათობით მოქალაქე. Მშვიდობიანი მოსახლეობა ამოიღო სამიზნეში აგრესორმა რუსეთმა ქალაქ ჩერნიგოვეშიც. Სხვა რეგიონების მსგავსად აგრესორის არმიამ აქაც საცხოვრებელი კორპუსები დაბომბა. Დაჭრილია 33 ადამიანი. ბრძოლა მიმდინარეობდა მთელი დღის განმავლობაში ნიკოლაევთანაც. Ოკუპანტებს სურთ ნიკოლაევის ჩრდილოეთით გადაადგილება და შემოტრიალება სამხრეთ უკრაინის ატომური ელექტროსადგურის მიმართულებით. Რათა სცადონ მისი დაკავება ისე როგორც ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის. Დღეს ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგური მუშაობს და იქ არც თუ ისე ბევრი მტერია. კალინოვკაში ოკუპანტმა სამხედროებმა დედა და ორი შვილი მოკლეს. ჟიტომირის ოლქში კი ოკუპანტების მიერ სარაკეტო დარტყმის შედეგად 30 საცხოვრებელი დაზიანდა. რთული ვითარებაა მარიუპოლსა და სუმშიც. ქალაქები ჰუმანიტარული კატასტროფის ზღვარზეა. რუსეთის საოკუპაციო ძალებმა დააზიანეს დონეცკი მარიუპოლის გასცადენი. Ძიმე ვითარებაა მარიუპოლში. Დღეს დაიგეგმა მწვანე დერეფანი, რომელიც კიდევ ერთხელ დაარღვიეს რუსეთის ფედერაციის ჯარებმა. გახსნეს ცეცხლი იმ ადგილების მიმართულებით, საიდანაც ხალხი უნდა გამოსულიყო. სამართალდამცველებს მოუწოდებ მივიდნენ იმ ადგილებთან, სადაც ადამიანები თავსაფარებენ, რათა ისინი გარეთ არ გამოვიდნენ. ქუჩაში გადაადგილება უსაფრთხო არ არის. Დღეს ჩვენ კონტრშეტევაზე გადავედით. Მინდა მივმართო უკრაინელებს, გავერთიანდეთ, მოვამზადოთ მოლოტოვის კოქტეილები, დავწვათ ეს ბოროტისულები და გავდევნოთ ისინი ჩვენი მიწიდან. აგრესორებმა საცხოვრებელი სახლები კიდევ ერთხელ დაბომბეს ჰოსტომელში. სევერნიში ოკუპანტების სამიზნეს საბავშვო ბაღი გახდა. სახიფათოა გზაზე გადაადგილებაც, რადგან რუსი სამხედროები მშვიდობიანი მოქალაქეების ავტომობილებს ცეცხლს უხსნიან. Რუსეთის აგრესიას მე-11 დღეა მთელი უკრაინა სიცოცხლის ფასად ებრძვის. Ამ დროის განმავლობაში ოკუპანტებს 351 სამოქალაქო პირი ემსხვერპლა, მათ შორის 28 ბავშვი, დაშავდა 707 ადამიანი. დიდი სამხედრო დანაკარგი აქვს აგრესორს. უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით 24 თებერვლიდან დღემდე მოკლულია 10000-ზე მეტი რუსი ჯარისკაცი. განადგურებულია ოკუპანტების 1870 მძიმე და მსუბუქი საარტილერიო ტექნიკა და 39 მოიერი შეთვითმფრინავი. Რუსეთში ვიზა და მასტერკარდი გაუქმდა. დღეიდან რუსეთის ბანკების მიერ გაცემულ ამ ტიპის ბარათებს მოსახლეობა საზღვარგარეთ ვეღარ გამოიყენებს, მათ შორის ვერც საქართველოში. რუსეთის ტერიტორიაზე კი ის ექსპლუატაციაში მანამ დარჩება, სანამ ბარათს მოქმედების ვადა არ ამოეწურება. მასტერკარდის განცხადებაში ნათქვამია, რომ რუსული ბანკები ვეღარ ისარგებლებენ მათი ქსელით. ასებული ანტირუსული სანქციების ფონზე გადაწყვიტეს შეაჩერონ რომ ქსელის სერვისები რუსეთში. ვიზა კი წერს, რომ იმუშავებს თავის კლიენტებთან და პარტნიორებთან რუსეთში, რათა ყველა ტრანზაქცია ახლოს დღეებში შეწყდეს. კრემლი ახლო გამოსავალს ეძებს და ცდილობს ჩინურ სისტემას მიუერთდეს. დასავლეთი ახალ სანქციებზე მუშაობს. CNN-ის სახელმწიფო მდივანზე დაყნობით წერს, რომ ოფიციალური ვაშინგტონი ევროპელ მოკავშირეებთან ერთად აპირებს რუსული ნავთობის იმპორტის აკრძალვის საკითხის განხილვას. ნავთობის ექსპორტზე სანქციები უპრეცედენტო ნაბიჯი იქნება, რაც სავარაუდოდ ფასების მკვეთრ ზრდას გამოიწვევს. ენტონი ბლინკენმა დღეს თქვა, რომ არ შეიძლება უკრაინაში მიმდინარე მოვლენები დაუსჯელად განვითარდეს. პარალელურად ისრაელი მოსკოვსა და კიევს შუამავლის რულის შესრულებას სთავაზობს. ახლა ხანს გავრცელდა ინფორმაცია ემანუელ მაკრონსა და ვლადიმერ პუტინს შორის სატელეფონო საუბრის შესახებ. სალომე უერთაშვილი გვეტყვის, რა შედეგი დასრულდა თითქმის 2 საათიანი მოლაპარაკება და რა ინფორმაცია ვრცელდება. სალომე, ეთერში ხარ.
Emmanuel Macronisa da Vladimir Putinis sa telefonul saubris detaliptan dakavshirobit mediashi jer informatsia ar vtseldeba es saubris meotxe etapia da savaraudoa rom am shemtkhovashi dialogis mtavari tema iqo ruset ukraina shoris mimdinare protsesebi ra chexeba saertashoriso partnerobis ganxadebebs isini kuav saubroben sanktsiebze da amavdrovlat mkhardacheras gamokhataven ukrainis suverenitetis mimart garda amisa israelis premier ministri shekhta Vladimir Putins am shemtkhovashi saubris tema iqo ucrainași განვითარებული მოვლენები Israelis premier ministru ma gamotkva survili rom Ucrainasa da Ruset shoris iqos shiasrulos shuamavlis funktsia. Rusetisa da Ukrainis omshi mkhareb shori shuamavlis rolis morgebas akhla Israeli tsdilobs. Vladimir Putintan gamartuli 3 saatiani audientsia dges mediastan Israelis premier ministrma sheajama. Naftali Bennettma sazogaduebas bevri araferi utkhra, tumtsa mzaoba gamotkva rom dapirispirabul mkhareb shoris mediatorobas gaagrtselebs. Me viqavi Moskovsa da Germaniashi molaparakebebistvis, rata davekhmaro kveqnebs dialogshi. Rogorc vitsit, adgelze mdgomareoba ar aris kargi, adamianebi did tanjvas ganits Icarian ebraelebiți, romlepsat sahși dabruneba știri debat. Israel sahs moraluri valdebuleba, șuamavali igos, Moscov sadak iev șoris. Tundac amism țire șanse biarsebobdes. Moscovși gamartuli audienții șesahab sakmis kurshi iqo Joe Biden-i. Amerikis prezidenti Putinsa da Bennett șoris gamartuli șohvedridan maleve Ukrainis prezidents telefonit esaubra. Moguenebit tetrma sahma saubris shinarsi oficialur gverdze gaavrtsela. Biden-ma Ukrainas finansuri da humanitaruri mkhardacera kidev ertkhel daudastura. Joe Biden ma khazi gausva sheertebuli shtatebis, misi mokavshireebis, partnerebisa da kerzo industriis mier Rusetis agresiis tsinaagde ganxortsilebul khmedebebs. Amerikis prezidenti miesalma vizas da Mastercardis gadatsqvetilebas Rusetshi momsakhurebis shechebis shesakheb. Baidenma aghnishna rom misi administratsia zrdis usaptkhovebis humanitarul da ekonomikur dakhmarebas Ukrainistvis da mchidro tanamshomobs kongresstan damatebiti dafinansebis uzrunol saqopat. Prezidentma Joe Bidenma kidev ertkhel gamokhata sheshpoteba Ukrainis atomur elektrosadgurze Rusetis mier ganxortsilebul tavdaskhmis gamo da sheako ukraineli operatorobis ostatoba da gambedaoba, romlemats reaktorebi usaptkho mdgomareobashi sheinarchunes. Am განცხადების შემდეგ ვიდეო მიმართვა უკვე უკრაინის პრეზიდენტმა გაავრცელა. Ვოლოდიმერ ზელენსკის მოწოდება უცვლელია. ის დასავლეთისგან უკრაინის თავზე საჰაერო სივრცის დაკეტვას ითხოვს. Პარალელურად უკრაინის პრეზიდენტი აგრძელებს კომუნიკაციას სხვა პარტნიორი ქვეყნების პირველ პირებთან, მათგან ზელენსკის ოკუპანტებისთვის ახალი სანქციების დაწესების მოლოდინი აქვს. Mă ჩვენ სპარტნიორ და მეგობარ ქვეყნებთან არ წვეთ კომუნიკაციას და ამას არ შევწვეთ იქამდე, სანამ ჩვენი სამშობლო უკრაინა არ გათავისუფლდება დამპყრობლებისგან. Მე ვესაუბრე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ჯო ბაიდენს. ამერიკა აპირებს ახალი სანქციების დაწესებას აგრესორის წინააღმდეგ. ასევე განვიხილეთ უსაფრთხოების უკრაინის ფინანსური მხარდაჭერისა და რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ სანქციების პოლიტიკის გაგრძელების საკითხები. გარდა ამისა, თუ ვინმე ჯერ კიდევ ეპარება ეჭვი, რომ უკრაინა შირდება თვითმფრინავი და ცის დაკეტვა, მინდა მათ მიმართო. სინამდვილეში ეს მარტივი გასაგებია. თუ გსურთ, რომ უკრაინის ცა, ასევე ევროპის ცა იყოს უსაფრთხო, ეს უნდა გააკეთოთ. მე ასევე ვესაუბრე ავსტრალიის პრემიერ მინისტრს, რომელმაც რუსეთთან ექსპორტი შეაჩერა და ამ ტერორისტებისთვის პორტი დახურა. Amerikis Sheertebuli Shtatebi Ukrainashi mimdinare protsesebis ganxilvas partnerebtan akrzelebs. Ukraina Polonetis sazvris shemdeg Antony Blinkeni Moldovashi chavida. Prezidentan gamartuli audientsiis shemdeg sakhmtsipo mdivanma Ukrainis mimart mkhardacera kidev ertkhel gamokhata da tavis mkhrev. Qolvilebis migebistvis matloba Moldovasats gadaukhada. Blinkenis informatsiit prezidentis administratsiam kongres 2.75 miasedi miliardi dollaris gamosaqopat uqve mimarta. Tanxa Ukrainel mosakhleobasa da im kveqnebs mokhmardeba რასაც რუსეთი და ვლადიმერ პუტინი აკეთებს, არის არამხოლოდ საშინელი ძალადობა კაცების, ქალების და ბავშვების წინაშე, ის ასევე არღვევს ძირითად პრინციპებს, რომელზეც დაფუძნებულია წესრიგი. ჩვენ მუშაობთ, რომ შევინარჩუნოთ მშვიდობა და უსაფრთხოება მსოფლიოში. არ შეიძლება მოვლენები დაუსჯელად განვითარდეს, რადგან თუ ასე მოვიქცევით, პანდორას ყუთი გაიხსნება, რასაც ძალიან ვინანებთ, არამხოლოდ ევროპაში, არამედ პოტენციურად მთელ მსოფლიოში. ძირითადი პრინციპები ხას უსვამს წესრიგს და შეიცავს წინადადებას, რომ ქვეყნებს აქვთ სუვერენიტეტი, ისინი თავად წყვეტენ საკუთარ პოლიტიკას და იმას, თუ ვისთან იქნებიან, რომ მათი საზღვრები დაცული იყოს. ხალხმა თავად უნდა გადაწყვიტოს საკუთარი მომავალი. ჩვენ მტკიცედ უჭერთ მხარს უკრაინას, მის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ჩვენ ასევე მხარს უჭერთ ნებისმიერ ქვეყანას, რომელიც შესაძლოა მსგავსი საფრთხის ქვეშ აღმოჩნდეს.
Ucrainis omi ჩვენი ქვეყნის საზღვრებთან მიმდინარეობს. ჩვენ მტკიცედ ვგმობთ სამხედრო აგრესიას უკრაინის წინააღმდეგ და ვაგრძელებთ დიალოგისკენ მოწოდებას. Როგორც ნეიტრალური ქვეყანა და ეს პრინციპი დაცულია ჩვენს კონსტიტუციაში. ჩვენ გადავწყვიტეთ დახმარების გაწევა იმ ხალხისთვის, რომლებიც ომის შედეგად დაზარალდნენ. Moldova მიიღო უკრაინის მოქალაქეები, რომლებიც ბომბებს გაურბიან. Აქ ტოლვილები მაშინვე ღებულობენ ცხელ საჭმელს, ტრანსპორტირებასა და თავშესაფარს. Უკრაინიდან წამოსულ ხალხს მოლდოველი ოჯახებიც მასპინძლობენ. Ucrainași, ცეცხლის შეწყვეტის მიზნით პარტნიორებთან აქტიური კომუნიკაცია აქვს ბრიტანეთსაც. New York Times-ის ცნობით ბორის ჯონსონმა 6-პუნქტიანი გეგმაც შეიმუშავა, რომელსაც მიმდინარე კვირაში სხვადასხვა მეგობარი ქვეყნის ლიდერთან განიხილავს. Საუბარია ჰუმანიტარული კოალიციის მობილიზებაზე, სანქციების გაძლიერებასა და ევროატლანტიკურ უსაფრთხოებაზე. Paralelurat, ბრიტანეთის შეიარაღებული ძალების მეთაური ბრიტანელებს მოუწოდებს უკრაინელებს სამშობლოდან დაეხმარონ და უკრაინაში საბრძოლველად არ წავიდნენ. Ძალიან კაფიოდ განმარტეთ, რომ უკანონო იქნება თუ დიდი ბრიტანეთის სამხედროები და მოსახლეობა უკრაინაში დაიწყებს გამგზავრებას. ხარი დაუჭირეთ უკრაინას ბრიტანეთიდან ყველაფრით, რითაც შეგიძლიათ. საუბარია აზრიან მხარდაჭერაზე, რომელიც შეგიძლიათ ბრიტანეთიდან გაუწიოთ. Მსოფლიოს ლიდერების აქტიური მოწოდებებისა და დაწესებული სანქციების მიუხედავად უკრაინის ტერიტორიაზე ისევ ისმის განგაშის სიგნალის და სროლის ხმა. Rusuli agresiis gamo 1.500.000-ze meti adamiani izulebuli gaxda sakutari samshablo daetaobina. Nakhvarze meti ltoluli polonetma sheipara. Nakhvari ungretshi, moldovashi, slovakatshi, ruminetsa da germaniashi gadavida. Samtsukharod es kholod natsilia gairos monotsamebit ukrainis datoeba kidev 4 milions mouzavs. Elita adguladze guertseba temis detalebit pirdapir etershi elita rogor mimdinareobs mokhalakhebis evakuatsia da rakhteba ukrainis sazgvebtan. Poloneti, Ungreti, Moldova, Slovaketi da Rumineti sazgvartan adamianebis da avtomobilebis ასე რომ ვთქვათ, კილომეტრიანი რიგები დგას. Სილობენ იძულებით გადაადგილებული პირები, რომ რუსეთის აგრესიას თავი დაახციონ. განსაკუთრებით მოიმატა ადამიანების გასვლა უკრაინიდან, როგორც სპეციალისტები ამბობენ, რაც ატომურ ელექტროსადგურზე საფრთხეები შეიქმნა. საკმაოდ ასევე ემოციურია იმის ყურება, თუ როგორ შორდებიან ოჯახები, კაცები ისევ უკრაინაში საომარი მოქმედებებისთვის ბრუნდებიან, ქალები ბავშვებთან ერთად სხვა ქვეყანას აფარებენ თავს. როდის მოხდება მათი ისევ ერთად ყოფნა, ამაზე ჯერ პასუხი არავის არ აქვს. Last his words were I will kill that bastards. ომმა ოჯახები ერთმანეთს იძულებით გაურკვეველი დროით დააშორა. ცოლები ქმრებს ქვეყნის საზღვრებთან ემშვიდობებიან. რამდენი ხნით მოუწევთ განშორება, არავინ იცის. მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ ლტოლვილთა ასეთი კრიზისი მსოფლიოს არ ახსოვს. უკრაინიდან ყოველდღიურად ათასობით ადამიანი მიდის. ომის დაწყებიდან უკვე 11 დღე გავიდა. ამ პერიოდის განმავლობაში ისევ არწყდება რიგები საზღვრებთან და მატარებლის სადგურებთან. მარტო რუმინეთის საზღვარი 64,000-მდე მშვიდობიანმა მოქალაქემ გადალახა. ძალიან რთულია. ჩვენ უსაფრთხოდ ვართ, მაგრამ ჩვენი გულები ჯერ კიდევ ტირიან. მხოლოდ ის წამოვიღეთ, რაც ყველაზე აუცილებელი იყო. ჩვენი ცხოვრება დავტოვეთ და იმედი გვაქვს, რომ უკან დაუბრუნდებით. ძალიან საშიში სიტუაციაა და ნებისმიერი რამ შეიძლება მოხდეს ნებისმიერ მომენტში, რადგან კიევი, ხერსონი, ხარკოვი იბომბება. ბავშვები იღუპებიან, ისინი ბომბებს სკოლებს ესვრიან. ბავშვები საავადმყოფოში ხვდებიან და გარეთ ვერ გამოდიან. ჩვენ გადავდგით ნაბიჯები და ორგანიზება მოახდინეთ ლტოლვილთა მასიური ნაკადის დასახმარებლად. ჩვენ უზრუნველყოფთ გადაყვანას, საცხოვრებლებს, საკვებსა და სამედიცინო დახმარებას. გავგზავნეთ ჰუმანიტარული დახმარება უკრაინაში. ყველაზე რთულ და კრიტიკულ შემთხვევაშიც კი იმედი ყოველთვის არსებობს. ეს ფოტო ვარშავის მატარებლის ბაქანზეა გადაღებული. პოლონელმა დედებმა რკინიგზის სადგურზე საბავშვო ეტლები უკრაინელი დედებისთვის დატოვეს. რუსეთის მხრიდან გამოწვეულ ძალადობას უკრაინიდან ყველაზე მეტი იძულებით გადაადგილებული პირი პოლონეთში გაურბის. მამა ტატო ბენჯიჟი. ჩემმა შვილმა ყველაფერი იცის. იცის, რა ხდება უკრაინაში. მეკითხება დედა, მამა ხომ იცოცხლებს? ახლა სად არის? ჩვენთან რატომ არ არის? ხომ მოვა? მეუბნება, რომ სახლში უნდა წასვლა, მამასთან უნდა. მეკითხება, მამას ხელში ავტომატი უჭირავს? მან ყველაფერი იცის. მე მზად ვარ მოკვდე, თუ ჩემი სიცოცხლე საკმარისი იქნება სხვების გადასარჩენად, მაგრამ მე არაფრის გაკეთება არ შემიძლია.
Polonetchi chasulil toluilebi svadasva kveqnebshi zgadian. Ukrainashi omis datsqebis shemdeg Berlinshi randomimi 1000 izulebit gadaadgilebuli piri matareblit chavida. Germaniam gadaqotileba miigo gaxsnas tavshesapris khalaki, romelis 2015-16 tslebshi migrantta didi krizisis dros ashenda. Mashi rodesats millionze meti adamiani omis shedegat ganadgurebuli Siriidan, Iraqidan da Afganetidan Germaniashi chavida. Ahlam Soplios, Ertiano Bazalian, Nishnovania, Ukraina Ertiania, Ukraina Ibzis de Chuentahmare Bakchirdeba, Soplio Devni Lepsehmare Baisini Adamian, Psehmarebian Magram Armia Satschirdeba Dahmareba, Chuenerta Dundavibzol, Radgan S. Ak Arga Cherdeba, Putinik Idevu Proshorzava, Sored Amitom Khtot, Daehmarut Chuen Samhedroebs. Zaporozhye Atomuri Elektrosadguri Saptrem, Ukrainidan Shudobiani Mokalakhebis Gasvas, Idevu Proshoutskohelim. Izulebit gadaadgilebulta rigebi arzqdeba Ungretis, Moldovis da Slovaketis sazpretan. Ukrainel toluileps asobit mokhalise tavshesapars tavazobs. Bavshebi da kalebi mzgavsi tsarzarit banerebit khelshi toluileps mezobeli kveqnebidan dakhmarebis khels utsdian. Dres gadauts'kutiat rom tavshesaparshi mkholod dedebs da bavshebs miwiqebt. Zalian rtulia. Adamianebs samjer uzrunvelqobt tsxeli sakvebit. Vtsdilobt qela mova maragot samedicino dakhmarebit da saqiroebis shemtkhovashi psikhologiuri momsakhurebit. Gairos informației, rusul agresiv și degat Ucraina izulebit milion nahevarze metma adamien madatova. Am droistuis polonetma, șuidas ormuzda teksmetieta se metil tolulimiro, ungritma asormuzda ciudmetieta se adamieni, moldovam asociatasi, slovaketma asoriatasi, ruminetma samuzda samieta se meti pirimiro. Humanitarul dahmareba milionobit adamianski devdaștirdeba. Uahlo este toiepsi ucrainidan mezobel kwekanepsi o 3 milioni adamianis gasulas eutemian. Atarmoi ucrainistuis ucrainashi humanitarul dakhmareba gaizavna. Kartulma kompaniebma 40-ndamde svadasva saqiroebis produktsia sheagroves sakoebis sasmelebi pirlodi mokhmarebis nivtebis samedicino dakhmarebis produktebi. Iniciatori sakartvelos tvaroba protses organizebas uzevs atarmoe sakartveloshi. Ჩვენი კამპანიის ფარგლებში აწარმოებ უკრაინისთვის პირველი ჰუმანიტარული ტვირთი მზადარის გასაგზავნად 40 ტონამდე ტვირთი, რომელიც მოიცავს სხვადასხვა კომპანიების მხრიდან მობილიზებულ ჰუმანიტარულ პროდუქციას, საკვები სასმელი არამალხუჭებადი, პირველადი მოხმარების საშუალებები, ბავშვის ტანსაცმელი, ბავშვის კვება, ის პროდუქტები, რომლებიც ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენ უკრაინელ მეგობრებს. Ავიაკომპანია Easy Charter-თან და უკრაინის Postas-თან ერთად ჩემუშავებული იქნა ლოჯისტიკური მარშრუტი, რამაც უნდა უზრუნველყოს 40,000 კილოგრამი ჰუმანიტარული ტვირთის მიწოდება უსაფრთხოდ უკრაინის ტერიტორიაზე და შესაბამისად დანიშნულების მიხედვით გასანაწილებლად. Humanitarul tvirt, aktivurad agroveben samegreloshits, zugdichi meriasna mimdinare protsesshi monatsileobmen rogoc sajero mokhelebi, asave adglobrivi mosakhleoba da biznes sektori. Ukrainali khalkhis dasakhmarebulad meri sarezervo fondidan 20,000 lari gamoiqo. Zugdis mzgavsat protsesshi regionis qola munitsipalitetia chartuli. Ჩვენ ხარს უჭერთ და ვართ სოლიდარულები ჩვენი მოძმე უკრაინელი ხალხის ამ ძნელბედობის ჟამს. ზუგდიდის მუნიციპალიტეტი, რა თქმა უნდა, აქტიურია და მისი მოსახლეობა მხარდაჭერის მხრივ. Მადლობა მინდა თითოეულ მათგანს, ყველა ორგანიზაციას, ადამიანს გადაუხადო, ვინც გაიღო შემოწირულობა და შედეგად შეგროვდა მნიშვნელოვანი ჰუმანიტარული ტვირთი, როგორიც არის სურსათი, ტანსაცმელი, პირველადი მოხმარების საგნები, ასევე სამედიცინო საშუალებები. Humanitarul tvirti grodeba ucrainisvis raçale chumsa da kvemo svanetchits. Ukrainashi gasagzavni dakhmareba sakhmtsipo rtsmunebulis administratsiashi mimdinareobs. Regionebidan humanitaruli tvirtis transportireba sakartvelos mtarobis dakhmarebit khortsieldeba. Მიმდინარეობს აქტიურად ჰუმანიტარული ტვირთის შეგროვების პროცესი. ჩვენი მეგობარი უკრაინელი ხალხის დასახმარებლად პროცესში ჩართულია რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის მხარის 4 მუნიციპალიტეტი, ასევე რეგიონის მაჟორიტარი დეპუტატი, ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები და ადგილობრივი მოსახლეობა. ამჟამად მიმდინარეობს ატვირთის პროცესი. შეგროვდა საერთაშორისო დაახლოებით 4 ტონამდე ტვირთი. ამროლაურის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს უკრაინელი მეგობრების დასახმარებლად აქცია. აქციაში ჩართულია როგორც მოსახლეობა, ასევე კერძო სექტორი, მუნიციპალიტეტი. ჩვენ მსგავს აქციებს მომავალშიც დავგეგმავთ.
solidarობა უცხადებთ უკრაინელ ხალხს, დიდება უკრაინას, დიდება გმირებს. ლენტეხის მუნიციპალიტეტი სოლიდარობას უცხადებს უკრაინას და ერთვება მის მხარდამჭერ აქციაში. დღესდღეობით მიმდინარეობს ტვირთის შეგროვება, რომელიც გაიგზავნება უკრაინელ ხალხის მხარდასაჭერად. Მე მადლობას უხდი ცენტრალურ ხელისუფლებას, რომელიც აქტიურად არის ჩართული უკრაინელ ხალხის მხარდასაჭერად. Humanitarul dahmareba ucraineli halchistui scrovdeba samebi sa catedro tazarșit spirola din mahmarebis niftebisa de sakobis daharitschebis organizebas samebis ahal gazrduli centri uțas. Dahmarebis spiroli nakadi ucraina și ugaga examna. Pirueli etape, dasrulda, da, hutit on atuti, gawagzaunet, gushin datuit automobil, vankana, da, gawagzaunet, spiruali tuti, tumzava heda, tu rom, idem zalim beuria, se șegrovili, da, otahșik, idem mobilizeba, te vam tuti, vis, gada la geba, da, harisheba, da, meore, nakadi unda gawagzaunot, romlis mirebas, otrabati dan taic eba, dilis tertmeti dan sahamos, eksam de ikneba, mirebis periodi, da, savarodot meore, nacili gaigzauneba, șemdeg kvira, sa se rom, visat se ikneba suruli, șemdeg zero, moitan, se ikneba. Omis გმირებით, თითოეული ფოტო და ვიდეო, ადამიანები, რომლებმაც საკუთარი და ქვეყნის ისტორია უკვე დაწერეს. Ბებო ხერსონიდან, 11 წლის ბიჭი ზაპოროჟიედან, რომელმაც სრულიად მარტო მშობლების გარეშე მიაღწია პოლონეთის საზღვრამდე. Მძიმე სენი დაავადებული 12 ბავშვი მატარებლიდან, რომლებმაც არ იციან, როგორ მიაღწევენ საზღვარს. Ჯარისკაცი ბავშვით ხელში და მამა შვილი უკრაინიდან. Ემოციური შეხვედრა ომის მეათე დღეს. Თითოეული კადრი ომის ადამიანური ისტორია, რომელიც სამუდამო დარჩება და არა მხოლოდ მთავარ გმირების მეხსიერება. Სამხედრო, რომელიც 11 დღის წინ ომში, სამშობლოს და საკუთარი ხალხის დასაცავად წავიდა. 9 დღე იომა, ებრძოდა მტერს. 9 დღის შემდეგ რუსული აგრესიის შედეგად ფრონტის ხაზზე დაიღუპა. Ახლა კიევში, დედაქალაქში ჩამოასვენეს. Ცრემლები თანამემამულეების თვალებზე, წითელი ყვავილები და ჯარისკაცის წინაშე დაჩოქილი მოქალაქეები. Ასე ემშვიდობებიან უკრაინაში გმირებს. Სამხედროები, რომლებიც რუსულ ტყუებს გადაურჩნენ უკრაინის და უკრაინელების დაცვას განაგრძობენ. Ამ ფოტოზე უკრაინელი ჯარისკაცია, რომელსაც ქალაქ ირპენის დანგრეული ხიდიდან ჩვილი ბავშვის სამშვიდობოს გამოყავს. Იმ იმედით, რომ ერთ დღესაც ახალშობილი გამარჯვებულ სამშობლოში გაიყვიცებს. Ბავშვები, ქალები, მოხუცები ქალაქ ირპენიდან გამოღწევას ცდილობენ. Ქალაქი, რომელიც 11 დღის განმავლობაში იბომბებოდა. Ხიდი, რომელიც უკრაინელმა სამხედროებმა რუსეთის ჯარის შესაჩერებლად ააფეთქეს. მშვიდობიანი მოქალაქეები თავსაფარებენ. Მალე ევაკუაცია დაიწყო. Მოხუცები ადგილს ტოვებენ, მაგრამ სად მიდიან ჯერ არავინ იცის. Ბებო ხერსონიდან ლოცლობს იმისთვის, რომ პუტინი ამ სამყაროდან მალე გაქრეს და უდანაშაულო ხალხს ვეღარაფერი დაუშალოს. Მისთვის ამ ბრძოლაში მთავარი იარაღი სწორედ ეს არის. Საკუთარი ქვეყნის დასაცავად 24 თებერვალს წავიდნენ, თუმცა სახლში დაბრუნდებოდნენ თუ არა არავინ იცოდა. იბრძვიან მათთვის, ვინც სახლში ელოდებათ, ბავშვების მომავლისთვის და თავისუფლებისთვის. ერთ-ერთმა ჯარისკაცმა შინ დაბრუნება მოახერხა, კართან კი პატარა ბიჭი შეეგება. ემოცია, რომელიც მამას და შვილს მთელი ცხოვრების განმავლობაში გაყვებათ. Რუსეთ-უკრაინის ომის დროს საკუთარ ქვეყანაში დევნილი მილიონზე მეტი ადამიანი გახდა. Იძულებით დატოვეს სამშობლო, თუმცა უკან აუცილებლად დაბრუნდებიან. Კილომეტრიანი რიგები საზღვრებთან და გავრცელებული ემოციური ფოტორეპორტაჟები, სადაც განუსაზღვრელი ვადით დედები შვილებს ემშვიდობებიან. Ოჯახები მირბიან იმედით, რომ მატარებელში მათთვის ერთი ადგილი მაინც დახვდებათ. Ისინი, ვინც ქვეყნის დატოვებას ვერ ახერხებენ, თავშესაფრებს აფარებენ თავს. ოდესაში, სამშობიარო საავადმყოფოს ბუნკერში დაბადებული ახალშობილები. Დედები ბავშვებს დაბომბვის და საჰაერო თავდასხმებისგან იცავენ. იცავენ და სჯერათ, რომ ახალი სიცოცხლე ახალი ცხოვრების დასაწყისია.
მატარებელში 12 ბავშვია, 12 ივეს ჯანმრთელობის მდგომარეობა რთული. სამედიცინო პერსონალმა არ იცის, ჩააღწევენ თუ არა მშვიდობით საზღვრამდე. არ იციან, გაუძლებენ თუ არა ბავშვები ტკივილს და სტრესს. დაბომბილი ხარკოვიდან პოლონეთის საზღვრამდე მათთვის გზა საკმაოდ რთული აღმოჩნდა. ეს 11 წლის ბიჭია ზაპორიჟიადან, უკრაინიდან სლოვაკეთში მარტო ჩავიდა. Там პასპორტი, ხელზე დაწერილი ტელეფონის ნომერი და პატარა საინფორმაციო წერილი აქვს. წერილს ქურთუკის ჯიბეში საგულდაგულოდ მალავდა. წერილი მაშინ გამოაჩინა, როდესაც მიხვდა, რომ ბომბების ხმა აღარ ესმის და სამშვიდობოს გააღწია. ბიჭუნა ზაპორიჟიადან ახლა მარტო არ არის, მასზე სლოვაკეთში მოხალისეები ზრუნავენ. Ქალაქი მელიტოპოლი. შეიარაღებულ რუს სამხედროებს უიარაღო უკრაინელები ტერიტორიიდან აძევებენ. სროლის მიუხედავად მოქალაქეები უკან არიხევენ და ოკუპანტებს ქალაქში შესვლის საშუალებას არ აძლევენ. ჯარისკაცები ბრძოლის ველზე, მოქალაქეები იბრძვიან ისე, როგორც ამას საჭიროება მოითხოვს. უკრაინელებმა იციან, რომ მალე ასეც მოხდება. Როგორია ეპიდემიოლოგიური ვითარება ქვეყანაში? ბოლო 24 საათში გვაქვს ინფიცირების 1700 ახალი შემთხვევა. გარდაიცვალა 28 ადამიანი. გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა რამდენჯერმე მეტია ინფიცირებულების რიცხვზე, რაც მნიშვნელოვანი მაჩვენებელია. გამოჯანმრთელდა 7000-ზე მეტი მოქალაქე. Parlamentul Sagare Urtietopata Comitetului Samjdomare, Nicolae Samharadze, Deutsche Welle, ცელი ინტერვიუ მისცა, მან ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანების პერსპექტივაზე ისაუბრა. Როგორც Nicolae Samharadze აღნიშნა, რეგიონში შექმნილმა ვითარებამ განცხადის წარდგენის შესახებ გადაწყვეტილება გააჩქარა. Გადავწყვიტეთ ევროკავშირის წევრობაზე განაცხადი წარგვედგინა. Განაცხადის წარდგენას 2024 წლისთვის გვეგმავდით და ვაპირებდით ამ დროის განმავლობაში იმ რეფორმების 2/3 ყოფილიყო გატარებული, რომელიც ასოცირების ხელშეკრულებით გვაქვს ნაკისრი. Თუმცა რუსეთის მხრიდან უკრაინის მიმართ გამოხატული აგრესიისა და მიმდინარე ომის ფონზე რეგიონში სიტუაცია რადიკალურად შეიცვალა. ჩვენ ასევე ვხედავთ ზოგიერთი ევროპელი ლიდერის მიერ აზრის ცვლილებას. Მათ გააცნობიერეს, რომ ევროკავშირის დაცულობა ძალიანაა დამოკიდებული შავი ზღვის სამხრეთ კავკასიის, უკრაინისა და საქართველოს უზაფრთხოებაზე. Ამიტომ გადავწყვიტეთ წარგვედგინა განაცხადი ჩვენს მოლდოველ და უკრაინელ კოლეგებთან ერთად. ცხადია, ვაცნობიერებთ, რომ საქართველო, უკრაინა და მოლდოვა ევროკავშირის წევრები ხვალვე, ან თუნდაც ორ წელიწადში ვერ გახდებიან, თუმცა საბოლოო ჩვენ გვჭირდება ცხადი სიგნალი ევროკავშირისგან, რომ ერთ დღეს ეს ქვეყნები წევრები გახდებიან. შესაბამისად, ახლა ჩვენ გვჭირდება ვიყოთ კანდიდატი ქვეყნები. Რაც შეეხება რუსულ ოკუპაციას, მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ტერიტორიის 20% დღესაც ოკუპირებულია რუსეთის მიერ. Ჩვენ ყოველდღე ვხედავთ რუსეთის მხრიდან პროვოკაციებს, ადგილი აქვს ადამიანების გადაცებას. Დედაქალაქთან ახლოს რუსეთის ტანკები ამ დრომდე დგანან.